ჩვენიერი დღე გვაქვს უფლისადიდებლად. ბიბლია ამბობს, ვისაც ყური აქვს სასმენად, ისმინოს. მინდა რომ ეკლესიას კონდეს წესად დამოწმებები. მე სხვა დროს შევეხები ამ საკითხს, მაგრამ მინდა რომ ვიცოდეთ ღმერთისადმი უკუგება. როცა ღმერთი მადლს აგზავნის ჩვენ ცხოვრებაში, ეს არის სიკეთე უფლისგან. ბიბლია ამბობს, რომ ჩვენ უნდა ვმადლობდეთ ღმერთს მადლზე. როცა ვხედავთ ღმერთის ზებუნებრიობას, უნდა ვადიდებდეთ ღმერთს, ღმერთო, რა დიდებული ხარ, სადაც არ ნახავ ღმერთის სიდიადეს, უნდა იყო აღმქმელი და გაოცებული ღმერთო, მე შენს მადიდებლად მინდა ვიქცე. ჩვენ რობოტები არა ვარ და შემეცნების გარეშე შეუძლებელია ღმერთის განდიდება. თუ გინდა რომ ღმერთის მადიდებელი იყო, უნდა ჩაუღრმავდე და შეიმეცნო, ვინ არის შემოქმედი. ებრაელი ხალხი მას გამჩენს ეძახიან, გამჩენი, შემოქმედი. სხვადასხვას ზოგი ღმერთს ეძახის, ზოგი ალაჰს ეძახის, ზოგი რას, მაგრამ ჩვენ ვიცით რომ ღმერთმა შექმნა სამყარო და ყოველი რაც მასშია და ჩვენ როცა მას ვხედავთ, მის სიდიადეს, მის მადიდებლებად გადავიქცევით და ხშირად ვამბობთ რომ მე მართლმადიდებელი ვარ, მართლის მადიდებელი უნდა ვიყო ჩემი ცხოვრებით, ჩემი აღქმითა და ჩემი შემეცნების სიღრმით. მე მინდა რომ აღსავლენი მოვიტანო ჩემი გულის სიღრმიდან უფლისადიდებლად. მინდა ცოტაოდენი ვთქვა იმის შესახებ. ჩვენ ცხოვრობთ ამ მიწაზე და ამ ცხოვრებაში თავგადასავლებით არის ავსე ყველაფერი. თავგადასავლი ნიშნავს, რომ რაღაცა ხდება ჩვენს თავზე ისეთი, რაც ღმერთი რომ არა, რუსებს აქვთ ესეთი გამონათქვამი, если не Бог, то не дай Бог. ღმერთი რომ არა, ღმერთო არა რა, ოღონდაც ღმერთი რომ არ ყოფილიყო და ღმერთი რომ არა, ფიქრშიც კი ცუდად გავხდები, რომ დაუშვა. ფიქრიც რომ დაუშვა, რა შეიძლება საით ასულიყო? ფიქრი გამხდის ცუდად, არამც თუ ის, რა შეიძლება და რის წინაშე შეიძლება ყოფილიყო. და ეს არ ხდება 100 წლის წინ იყო ეს და დღეს ახლა იმას აღარ ვიხსენებ. ეს ყოველდღიურობაა ჩვენ ცხოვრებაში. მე შეიძლება დღეს აქ არ მდგარიყავ გუშინდელი თავგადასავლების მერე. რაც ჩემს თავს ხდება? რაც თქვენს თავს ხდება? და მე ვიცი ეს და ჩემმა პიროვნებამ იცის ეს, რომ ღმერთი რომ არა. ღმერთი რომ არა. მე ასე ყარად ვერ ვიდგებოდი აქ და დღეს ვერ ვილაპარაკებდი უფლის სიტყვაზე. მაგრამ თუ ღმერთი კი ერთვება ჩვენ ცხოვრებაში, ქრისტემ თქვა 9 სადღა არიან. სად არიან უფლის მადიდებლები? ისინი, ვინც ხედავენ ღმერთის ხელს. რომელთა წერილში პავლე მოციქული ამბობს მე-5 თავის მე-7 მე რომ მოხლებში ის თავის სიყვარულს კვლავ ამტკიცებსო ჩვენდამი. ერთხელ კი არ დაამტკიცა გოლგოთის ჯვარზე და მე თქვა ეხლა ეს ირწმუნე და დარჩი თამაში, ის თავის სიყვარულს კვლავ ამტკიცებს ჩვენდამი. და როცა ღმერთი თავის სიყვარულს ამტკიცებს, წეგან უკუგებაზე ვამბობდი, თუ მადლი გამოგზავნა ღმერთმა, მადლიერიც უნდა იყო. თუ ღმერთმა სასწაული მოახდინა შენ ცხოვრებაში, უნდა დაამოწმო. უნდა დაამოწმო. და უნდა მოუყვე ადამიანებს, რომლებიცაც რწმენა გაუმყარდებათ, რომ ღმერთი რეალურია და მოქმედებს და ამოქმედებს ადამიანებს ყველგან ყოველივეში. მე არ მინდა რომ მეორე ადგილები თემის წინ წავიკითხო, მაგრამ მინდა ყველას მოგიწოდოთ და გითხრათ, რომ ნუ შეგწყვება მისი, ვისაც არ შეწვა შენი. იმ დროსაც, როცა ამ მსხვერპლი გაიღო საკუთარი თავი ჩვენთვის და იმ დროსაც, როცა ჩვენ გვიჭირს და ღმერთ შევაღავთ, ღმერთო მიშველი, ღმერთო ჩაერია, ღმერთო გამოდი საპასუხოდ ჩემ საჭიროებას და აი ამ მდგომარეობაზე, ღმერთი ისმენს ლოცვებს, ღმერთი გვეპასუხება საჭიროებაზე. მაგრამ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს რა რეაგირება გვაქვს ჩვენ შემდეგ.
ჩვენ უნდა ვამოწმებდეთ და მე მინდა რომ არ იყოს თავისუფალი დრო აი აქ ამ ადგილზე. მინდა რომ დავამოწმო ყველა თქვას, მინდა რომ დავამოწმო. შეიძლება რომ გამოვიდე და დავამოწმო. გამოვალ და დავამოწმებ. მე მინდა რომ რაღაც დავამოწმო. ეს არ არის მოსაყოლი თემა, ეს არის მოწმობა, რომ ღმერთი რეალურად გამოვლინდა. ძალიან ბევრი რაღაც უბედურებები გვესმის ჩვენ სირგვლივ. დილას ინფორმაციას ხსნი ტელეფონში, უბრალოდ რაღაც მიდოდა მენახა და მე-13 გადავარდა იმ ხიდიდან მანქანა უკვე და ვეღარ ამოყავდა თუ ამოიყვანეს თუ რაღაც მანქანა კი წავიდა ქვევიდა ვეღარც ვნახე რა მოხდა იმ იგი პიროვნება გადაარჩინეს ხო აი თავგადასავლები იმდენია და ისეთი რაღაცები ხდება ღმერთის მფარველობა რომ არა სოდომელები ვიქნებოდი და გომორელებს დავამსგავსებოდი წერილი ამბობს მაგრამ მადიდებელთა რიცხვი უნდა გაიზარდოს მხიარული გულები რომლებიც ღმერთში ხარობენ და ღმერთთან აღსავლენი მოაქვთ ყოველგვარი სირცხვილის გარეშე ის რა სიტყვის მე რო თქვას ჩემს სისხლი და ხორცს არ ველაპარაკები მე მოდი ახლა და მომცემ უფლებას ღმერთი ვადიდო თუ არა ხშირად ჩვენ ცოდული ბუნება წინააღმდეგობას გვიწევს და არ გვაძლევს საშუალებას ლაღად ხალასიანად ბავშვი წეღარ გამოვარდა აქ ბავშვი ასეთები იყავით ქრისტემ თქვა თუ ასეთები ვერ იქნებით თქვენ თავს თქვენ თვითონ უქმნით პრობლემებს როცა ბავშვით ლაღი გახდები უფლის წინაშე მე მინდა უფალო დავიღვარო და მართლა ხარობდე რომ შენს თანდასწრებაში შენს სიახლოვეში ღმერთო დიდი სიამოვნებაა ჩემთვის ეს ყოფნა რადგან შენი თუ არ და შენგან ვარ და შენ სადიდებლად მინდა ვიყო. ერთი მუხლი რომელსაც ღმერთი ტკივილით გვეუბნება და მინდა რომ ეს ტკივილი ღმერთისა ფილიპელთა წერილში წერია 2:5-ში რომ ის განცდებიო რაც ქრისტეშია იყოს თქვენ შორისაც. სხვაგან წერია ის აზრებიო რაც ქრისტეშია იყოს თქვენ შორისაც იგივე თარგმანი სხვადასხვანაირად თარგმანი მაგრამ აზრია თუ გრძნობა მნიშვნელობა არ აქვს აქ წერია ის გრძნობები რაც ღმერთს აქვს მინდა რომ თქვენს გქონდეთ და ღმერთის ტკივილი ნახეთ გამოხატული ესაია წინასწარმეტყველის 42:19 მუხლში ვინ არის ჩემი მონასავით ბრმა და ყრუ ჩემი მოციქულივითო მე რომ წარგზავნე ვინ არის ბრმა ჩემი გამოსყიდულივით და ბრმა უფლის მორჩილივით უფალი ამბობს ვინ არისო ასეთი სხვას ვერ ხედავენ სხვები ხედავენ ჩემი მონები ბრმებად სხვანაირ გამოვლინებას ახდენენ თუ ვერ ხედავენ ისე როგორც უნდა ხედავდნენ ჩვენ ხვალინდელი დღე წინ გვაქვს კიდევ მომავალი გველოდება მაგრამ ღმერთს უნდა ძალიან რომ ჩვენ თვალები გქონდეს დასანახად ორი მოსასმენად გული საგრძნობლად და სარეაგირებლად რომ ჩემი მადლიერება გაიზარდოს ღმერთის მიმართ და ჩემი ქებადიდება უფრო და უფრო მეტი აღსავლენიც ადიოდეს უფლის წინაშე დასამოწმებლად კიდევ სანამ თემაზე გადავალ მინდა თქვა რომ ბიბლიაში არის რამოდენიმე მუხლი რომელსაც სხვა დროს შევეხები ღმერთი ისრაელს ასწავლიდა მოიტანეთო სამადლობელო მსხვერპლი უფლის სახლში. როცა უფალმა მოახდინა შენ ცხოვრებაში სასწაული, როცა უფალი ჩაერია და გამოგიყვანა გამოუვალე მდგომარეობიდან მოიტანეთ უფლის სახლში სამადლობელო მსხვერპლი. ამ ადგილებს ჩვენ შევეხებით სხვა დროს, მაგრამ სამადლობელო მსხვერპლი ეს არის როცა შენ რაღაცით გამოხატა უფლის მიმართ მადლიერებას რაღაცა ფორმას ირჩევ და სამადლობელო მსხვერპლში ერთხელ მახსოვს ერთი პიროვნება მოვიდა და არ ვიცი ვინ იყო კონვერტში იდო 100 ლარი და ბავშვებს საკვირაო სკოლაში ერთი დღე გაულამაზეთ ბავშვებსო არ ვიცი ვინ გააკეთა ეს მაგრამ იყო სამადლობელო მსხვერპლი თუ არა არ ვიცი მაგრამ შენ შეგიძლია ფორმა მოძებნო შეიძლება კამფეტები იყიდო, შეგიძლია მოხუცებთან მოხუცებს მოეფერო, მოემსახურო, შეგიძლია რომელიმე სამადლობელო მსხვერპლი უფალს და იცოდე რომ ღმერთო ეს მე და შენ ვიცით რასაც ვაკეთებ. ღმერთო მე და შენ ვიცით. დედაჩემის ცხოვრებაში რაღაც სასწაული მოხდა და
მე მეუბნა რითი გამოხატო შვილო რა გავაკეთო არ ვიცი მე ვთქარ სამადლობელო მსხვერპლი მოუტანე ღმერთს რა გავაკეთო არ ვიცი აბა რით როგორ და მე ვთქარ შეგიძლია სახში გადახედო რა ვიცი მაღაზია აქვს პატარა თავისი შეგიძლია მაღაზიიდან აიღო რაღაცები და მოაგრო ეს ყველაფერი და მე მითხრა მანქანა გამომიგზავნე რა მაშინ და მაქვს სარდაფშიც მაქვს რაღაცეები კბილეულები რაღაცეები კიდაც ავიღებ იმას მოაგროვ და მე ვთქარ გინდა საკვირაო სკოლას გაუგზავნე გინდა რომელიმე მსახურებას და ვისაც გინდა მაგრამ შენ იცოდე რომ ღმერთი უკვე ტიროდა ისეთი პრობლემის წინ იდგა რომ გამოუვალი მდგომარეობა იყო მაგრამ გამოსავალი მოვიდა ღმერთისგან და პასუხი დადგა და ღმერთი ელოდება და არ უნდა ვატკინოთ ღმერთს გული, იმიტომ რომ ბიბლია ამბობს, ნუ დაანაღვლიანებთო სულიწმინდა. შეიძლება ღმერთი ძალიან გუძნობიარა და გულის ტკივა. ვინ არისო ჩემ მონასავით ბრმა? ვინ არის ვინც საერთოდ რეაგირებას არ ახდენს ჩემს კურთხევებს და სიკეთეებზე? ჩვენ არ უნდა მივეჩიოთ, ასეც უნდა იყოს ღმერთმა, სულ უნდა დამიცვა, სულ უნდა იზრნოს, სულ უნდა ახდინოს ჩემს ხორბაში სასწაულები და ნიშნები. მე კიდევ სულ მუდმივად უნდა ქვაგული მქონდეს, არ მქონდეს რეაგირება, არ მქონდეს არანაირი ღმერთზე მადლიერების და კებადიდების გამოხატულება. ღმერთმა დაგვიცვას ამისგან და დაცვა მდგომარეობს იმაში, რომ გააკეთე. აქ არ არის რაოდენობაზე ლაპარაკი, აქ არის გამოხატულებაზე. შენ იცი უფალო, ჩვენ ვერ გავაკვირებთ ღმერთს რიცხვებით და რაღაცა ფინანსური თუ მატერიალური თუ რაღაცით სიდიადით, მაგრამ შეგიძლია ერთი ნამცხვარი გამოაცხო, რაღაცა თქვა ღმერთო, სამადლობელო მსხვერპლი. არ ვიცი რა ფორმაში გამოხატავს ვინ, მაგრამ უთხრა ეს მე და შენ ვიცით უფალო. ამას მე ვხარჯავ, იმიტომ რომ ჩემი სამადლობელო მსხვერპლია შენს მიმართ. ბევრი მიმოწმებს და მე ვნა ასე რომ ყოფილიყო, ასე რომ მომხდარიყო, ძალიან ჩვენ მილიონები არ გვეყოფოდა და არც ფული და საშუალება არაფერს არ დაეხმარებოდა იმ სიტუაციის მოგვარებაში, მაგრამ ღმერთმა უფასოდ, უსასყიდლოდ, მაგრამ უფასური რაღაც არ არის, რა კი უფასოდ გადაიჭრა ეს პრობლემა. და არც ფინანსები და არც ხარჯი არ იყო გაღებული, უფასური არ არის. ძალიან ძვირფასია. უბრალოდ უსასყიდლოდ მოგვეცა. რა კი უსასყიდლოდ მოგვეცა, არ ნიშნავს, რომ უფასურია და ჩვენს გავაუფასუროთ ჩვენს გულში. ეშმაკს უნდა, არა მოხდა, მე არა უშოს და ჩვენ ვივიწყებთ ამას და გულს ვტკენთ უფალს, რომელიც ამბობს, როგორც თქვი, ვინ არის ჩემ მონასავით ბრმა, გულქო, დაუნახავე. საშინელი ცოდვა და უნახაობა, საშინელი ცოდვა. მე კიდევ ერთხელ ვიმეორებ. მე დგევარ უფლის წინაშე და ვხედავ და მინდა უთხრფალო ვხედავ. ცოტას კიდევ გავაგრძელებ ამ თემას. სირთულის წინ რომლის წინაც ვდგევარ ჩვენ, დაბლა ვილაპარაკებთ დღეს. ჩვენ წყალობას ვთხოვთ ღმერთს, სხვა არანაირი შანსი არ გვაქვს ზოგჯერ რომ იმ საჭიროებაზე პასუხი მოვიდეს. ღმერთო, სამართლით რომ ვითხოვ, მე ვიცი რომ მე პასუხს ვერ მივიღებ, მაგრამ წყალობას გთხოვ. ებრაელთა 4:16-ში წერია, მოდით ჩქარა, მოდით ღმერთი ამბობს, წყალობის ტახტთან, რომ მიიღოთ მადლი დროული დახმარებისათვის. და მიურბივარ წყალობის ტახტთან, საგალობელში წერია, მიურბივარ რატომ წყალობის ტახტში შენ არავინ არ გირჩევს სამართალს. იგელოდებიან უსასყიდლოდ. და გეუბნა მოდი წყალობის ტახტთან, რატომ? რომ მიიღო მადლი, ანუ სიკეთე მიიღო დროული დახმარებისათვის, არა იმიტომ რომ გეკუთვნოდა. მადლი დაუმსახურებელს ნიშნავს. წყალობა კი ყველაფრის მიუხედავად გელოდება ღმერთი, რომ არ უყურებ რა გააკეთე, რა ვერ გააკეთე, როგორ მოიქეცი, როგორ არ მოიქეცი. მოდი წყალობის ტახტთან. რომ მიიღო წყალობა და მადლი დროული დახმარებისთვისო. და ჩვენ ღებულობთ ხოლმე ამას. ბევრჯერ მივიღია ღმერთისგან. გუშინაც მივიღე ასე. ზებუნებრივი ჩართულობა ღმერთის, მაგრამ როცა დგეხარ წყალობის ტახტთან, ღმერთი ერთ რაღაცას აკეთებს, გეუბნა, მე შენს გვერდითო არ. ის გვახსენებს ზოგჯერ გეუბნა, მე შენთან, გამარჯობა გაგიმარჯოთ იქ არ გიცნობ, აღთქმაში შემოვედი შენთან. აღთქმაში. აღთქმაში ნიშნავს, რომ არ დაგდო. შენ მარტო არ გაგიჭირდება, ჩვენ ერთად ვართ და ეს შენი ქარხარ, შეიძლება სადაც საჭიროება, მაგრამ მე ყველგან ვარ და შენთან აღთქმაში ვარ, შენთან ანგარიშვალდებულებაში ვარ.
ისე როგორც მე ვარ მასთან გარშვალდებულებაში, ისიც აღთქმაშია ჩემთან. როცა მდგომარეობაში ვართ, ღმერთი ჩვენს გულს არბილებს და გვეუბნება, თუ წყალობას ითხოვ, მაშინ შენს გმართებს იყო მოწყალესობის მიმართ. ყველა მივიცით მათეს 18 თავში, 18 მუხლიდან 34 მუხლამდე საერთო არწდები ქრისტე მოიყვანა მაგალითი, რამდენჯერ უნდა ვაპატიო ჩემ ძმას, ჩემთან რო ეშლება თავიანებს, რამდენჯერ 7 გზის, ჯულში იყო რა პატია 1 2 3 5 სრულყოფილად აპატია და მე შეგიძლია პასუხი გასცე ისეთი რომ მისთვის ძალიან მწარე და მძიმე აღმოჩნდება. მაგრამ ქრისტემ თქვა, არა 7 ჯერ არა 70 გზის 7 ჯერ უნდა აპატიო შემწოდებს შენს მიმართ. სინამდვილეში უფალი მართლაც რო გადაიყვანო ეს 490 არის 70 გზის 7 ჯერ, მაგრამ ეს არ არის რიცხვი, მან თქვა რომ მუდმივად პატიების მდგომარეობაში უნდა იყო. ერთად ჩვენ გვპატიობს უფალი 10,000 ტალანტს და ქრისტემ იგავი მოუყვანა და უთხრა მე როგორ აგიხსნათ, მოდი იგავით აგიხსნით. ეხლა ერთ კაცს 10,000 ტალანტი ემართა. ერთი ტალანტი რო გამოგემუშავებინა, მთელი ცხოვრება უნდა გეცხოვრა. იმისთვის რომ ერთი ტალანტი გეყიდა. ერთ კაცს 10,000 ტალანტი ემართა და რო ვერ იხდიდა ფას და რო არ არსებობს შანსი რომ რაიმე მიიღო, ბატონმა გაყიდეთ მისი ცოლ-შვილი, გაყიდეთ ყველაფერი, არ ვიცი მე, რაც გააჩნია და ყველაფერი დაიკარგოს და ყველაფერმა ეშმაკმა უნდა გადაუაროს იმას. და დაეცა ბატონის წინაშე და თქვა, შემიწყალე ბატონო, შემიწყალე, ნუ გააკეთებ ამას, ნუ გამიყიდი ცოლ-შვილს და ბატონმა რო დაინახა, შეიწყალაო ის და შეეცოდა და შეიწყალდა და ყველა ვალი აპატიაო. და გაუშვა. რო წავიდა, გავიდა თუ არ იქიდან და დარბაზის იქით, 100 დინარი ემართაო მისი ერთ მონას. ყელში აღჩობდა და ეუბნებოდა, მომეცი ჩემი ვარ, ისე უვნებოდა შემიწყალ, დაგიბრუნებ ვალს, ოღონდ შემიწყალ. და არ უნდაო ამას და მონებმა დაინახეს ეს ყველაფერი და გაოცებულები იყვნენ. 10,000 ტალანტი რო აპატია ბატონო, 10,000 ტალანტი რო აპატია. ისო ერთსაც არ პატიობს იმ ადამიანებს, 100 დინარს არ პატიობს. ბატონმა თქვა მომიყვანეთ უკანეს მონა ისევ. მოიყვანესო უკანეს მონა. დააყენეს ბატონის წინ და ყველა საინტერესო ეთყობა, რასაც სქეუბნება. რა კი მთხოვეო მე, ყველა ვალი გაპატია. რა კი მთხოვე. არ გეკადრებოდა ბოროტო მონაო. არ გეკადრებოდა შენც ისევე შეგეწყალებინა. შენი თანამონა როგორც მე შეგიწყალე. და ქრისტემ თქვა, თუ არ აპატიებთო თქვენ ყველას მთელი გულით. ესეთი სიტყვები არასდროს არ გამიგია ბიბლიაში. არ ჩემი ზეციერმა არ გაპატიებთო თქვენ. იცი რა გამიკეთა მე იმ ადამიანმა, იცი როგორ მომექცა, არ ვიცი, მაგრამ 100 დინარს არ ცდება ეგ. 100 დინარი არ არის ისეთი დიდი რაღაც, რომ ჩვენ 10,000 ტალანტს ჯობდეს. 10,000 ტალანტი ცოდვაში ჩავარდნილი, ადამიანში დაღუპული, ეშმაკის მონა, მე არ ვიცი ჯოჯოხეთის ტყვე, ყველაფერი ვიყავით ჩვენ. და ქრისტე მოვიდა და ბორკილები დაგხსნა და გითხრა, მე შენ ყველაფერს გპატიებ და აქ პატიება კიდევ არ არის რომ დანაშაული გაქვს. მეორე კორინთთა 5:21-ში წერია, ის გახდა ცოდვა ჩვენს გამო, რათა ჩვენ გამხდარიყავითო ღვთის სამართლიანობა. ეს თურმე სამხედრო იურიდიული ტერმინი ყოფილა. როგორც დერეკ პრინცი ხსნის, ამ სიტყვას იყენებდნენ ხოლმე გამართლებისას, ოღონდ არა ისე რომ დანაშაული ქონდა და გაამართლეს, მას არასოდეს არ ქონია დანაშაული. ეს სიტყვა ღვთის სამართლიანობად გახდა, მან კი არ გვაპატია უბრალოდ დამნაშავეებს, გავხა და სამართლიანობად, ანუ ჩაგვაყენა მდგომარეობაში, აბას არასოდეს არ ქონია დანაშაული. ისე დონეზე მოგიყვანა და მე ჩემს ვალდებულებას ვეღარ ხვდები ღმერთო, შენ ამდენი გააკეთე ჩემთვის. ნუ თუ არ გეკადრებოდა პირდაპირ ეუბნება, ბოროტო მონაო, რომ შენ იგივე გააკეთო სხვების მიმართ. ამიტომ როცა ჩვენ გამოწვევების წინ დგევართ, როცა ღმერთს წყალობას თხოვთ, უფალი გეუბნა, შენ თვითონ იყავი მოწყალე, რომ შეწყალებულიყო.
დამდაბლ დეუფლისდერი ხელის ქვეშ სირთულის დროს როცა გაჭირვების წინ დგეხარ თუ ვინმეს რაიმე მართალი იყავ იმ ადამიანთან და ძალიან ცუდი რაღაცები გაგიკეთა უთხარი ღმერთო ეხლა არ არის ამის რომ მე ვიჩენ მოწყალებას ამ ადამიანის მიმართ რატომ არ მომიიღო მეწყალობა უფალი ერთხელ ერთი პასტორი მელაპარაკებოდა და ღმერთში დავბერდიო თვითონ თქვა აი მოხუცი ვარ უკვე და მთელი ცხოვრება ღმერთს ვსახურებოდი მე მითხრა იცი რისი გაზიარება მინდა გითხრა რომ დაბლავი ჯექით ბავშვები რო ზიახო მე ადმინისტრაციას ოთახში ესეთ რაღაცას მივხვდი ღმერთი თითქოს ჭადრაკს გვეთამაშებაო და აკვირდება რას მას გააკეთებ შენ რას მას გააკეთებ და ისიც იმის მიხედვით მოქმედებს მე თუ შენ მოწყალე იყავე გარწმუნებ ყველაფერზე მიიღე პასუხს როგორც არ უნდა ღირსი იყო ცუდი რაღაცეებისთვის დეშმაკს უკვე პირი ღია აქვს გადასაყლაპად როგორც კი დამდაბლდები და მოწყალე გახდები სხვების მიმართ ქრისტემ თქვა იყავით მოწყალენი და შეწყალებული იქნებით როგორც კი მოწყალე ხდები გული იხსნება და სხვანაირ განწყობა მოდის ღმერთისა შენს მიმართ შენ გიყურებს შენ როგორი იქნები ისეთი იქნება თავიდან რა თქმა უნდა ღმერთი არის მოწყალე 135 ფსალმოს ხშირად ვიხსენებ ხოლმე ხულის ყოველი მეორე ნაწილი ამბობს უკუნისამდეა წყალობა მისი უკუნისამდეა წყალობა მისი ღმერთის მოწყალებაზე ძალიან ბევრი ლაპარაკი მაგრამ ის გვიყურებს რომ შენ ცხოვრებაში რომ იმოქმედოს და სამართალიც სამართლებრივად იყოს დასმული შენ თვითონ უნდა იყო მოწყალე სხვების მიმართ მე ძალიან მიგვირს უხეში მორწმუნეები რომლებიც მინდა რაღაც თქვა ღმერთმა თუ იცოდაო რატო და გააკეთა ეს ასე რომ ადამი თუ შეცოდაო და თუ იცოდა ღმერთმა ყველაფერი იცის დღესაც მეც ვიცი რომ ადამიანი თუ ასე მოიქცევა მას კარგი არაფერი ელოდება წინ მაგრამ რო ვიცი ხო არ ნიშნავს იმას რომ მე ვარ დამნაშავე რამეში მე რომ ვიცი რომ ადამიანი რომელიც არ იქნება მოწყალე თვითონაც ზოგადად თამუნამაც ახსენა 21 თავი გავებს თვითონაც იყვირებს და არ იქნება შესმენილი და რატომ იმიტომ რომ თვითონ გაუკეთა თავის თავს ეს ასე და სანამ უკანასკნელ კოდრაც არ გადაეხდითო ქრისტემ თქვა ეს პიროვნება სანამ არ დაიმსხვრევა სანამ არ იქნება ბოლომდის გამოწორული და განადგურებული მანამდე არ გაჩერდება მასზე რისხვის ხელი ამიტომ ჩვენი არჩევანია რბილები და თბილები გზნობიარენი და ძალიან ფაფუკები გავხდეთ სხვათან ურთიერთობაში რომ ვიღაცას და რაიმე ტკივილი თუ სიმძიმე არ მივანიჭოთ როცა ჩვენ გზნობიარები ვართ სხვათა გულების მიმართ ღმერთი ხედავს ჩვენს გულს და ისიც უფრთხილდება ჩვენს გულს რომ ვერავინ და ვერაფერმა ეშმაკის თავდასხმებმა და ბოროტის ძრახებმა ვერანაირი ზიანი ვერ მოგვაყენოს და ყველამ თქვას მამაღლა ამენ ასე რომ ჩემო ძვირფასებო მოდით ვიყოთ მოწყალე ნიშნავს მე არ ვეცებ სამართლებრივად როგორ მოიქცე ძალიან ცუდად მოიქცეთ რომ წყალობა ნიშნავს რომ მე კი არ ვაპატიე არც კი ჩაუთვალე რომ მასდეს დანაშაული ქონდა შევიწყალე ნიშნავს რომ მისი დანაშაული საერთოდ ვერ დავინახე და შეწყალება ნიშნავს რომ მე ის პიროვნება გავანთავისუფლე ჩემი გულიდან და როცა მოწყალე ხარ შენ თვითონ ღმერთის წყალობა ამ დედამიწაზე სასაულებრივი დაცვით და კურთხევით გატარებს იაკობის 2:13 აღარ მინდა რომ ამ თემის მხარეს ავიდე იაკობის 2:13 ამბობს უწყალო სასამართლო წყალობის არ ამქმნელსო ეს არის განაჩენი ღმერთმა თუ არ შეგიწყალა შორს ვერ წახვალ დღეს იას გარშემო შემოგრებილი იყვნენ რომ მივედი ჩემს გარშემო არ იკრიბებიან ხოლმე ხალხი და იას ზის იქ და შემოგრებილი იყვნენ ჩვენი ეკლესიის წევრები მსახურები ნაგველოცა დილით და მეთქი რა ხდება ხომ შედოვა მეგონა იას აქვს რომ ერთი ექიმი რომ ნარკოსს რო აკეთებდა მე არ ვიცი ჩვენმა გაიკეთეს ოპერაციები იქ ნინომ გაიკეთა ეგ ოპერაცია კიდე სხვებმაც და დააძინა ვიღაც რომ უნდა გაეღვიძებნა თვითონ
საფეფარაში შევიდა, მივიდნენ ნახეს მკვდარია. უფლის წყალობა რომ არა. უფლის წყალობა რომ არა. იცით რომ ღმერთი უჯრედებს აკონტროლებს ჩვენსას. ყველა წონი მანიც თმები თუ დათვლილია, მაშინ ჩვენ ესე ფიზიკურად კი არ ვართ აღქმული, შიგნიდან და უჯრედების დონეზე. შესწავლილ დანახულარ და საოცრებით გამომსახეო დავითი ამოს 138 ფსალმოში. საოცრებით შემქმნელი ღმერთო, ჩემი ჩანასახი იხილავ შენმა თვალებმა და ღმერთი დედის მუცელში ყველა დეტალს აკვირდებოდა. ჩანასახი ხო იხილა, მე შიგრო პროცესები ჩვენ უყურებთ გარედან, ესე ღმერთი გარედან არ გვიყურებს ესე აღქმით. როცა ღმერთს ასე შეხედა რომ ის სულია და დავითი შენმა თვალებმა იხილა ჩემი ჩანასახი. შენ გამომძერწევ, საოცრად ვარ შექმნილი. შენ თვალებს არაფერი დაემალება. და 138 ფსალმოში პირველი მოხლიდან ასე იწყებს, სად წავიდეო, ავწიო ფრთები და გავფრინდე ზღვის იქ შენ ხარ, ჩავიდე ქვესკნელში, იქ ავედი ზეცაში, იქაც შენ ხარ, ყველგან შენ ხარ ღმერთო. და როცა ხედავ რომ ღმერთია ყველგან ყოველივეში, მაშინ შენი დამოკიდებულება იცვლება მის მიმართ დევნე ღმერთო. აი ამ პატარა აპარატს მიახვედრე რა რამე ღმერთო. გამიხსენი გონება, წერია გაუხსნაო გონება წერილების გასაგებად. დაუბრმავა გონება წერია დაუბრმავა გონება ეშმაკმა ადამიანებს რო არ ბწყინავდა სახარების შუქი. მეორე კორინთელთა 4:4 წერია რომ ეშმაკი აბრმავებს გონებას რომ ხალხისაც არ ბწყინავდა სახარების შუქი, მაგრამ ქრისტე მოვიდა რომ თვალი აგვიხილოს და გახსნას ჩვენი გონება გასაგებად ჭეშმარიტების და მისაღებად. ამინ, ამინ, ამინ. მოდით ახლა გადავიდეთ გავაგზავნოთ ის თემა, რაზეც წინამსახურებაზე დავიწყოთ. წინამსახურებაზე ჩვენი ლაპარაკეთ იმის შესახებ, რომ ჩვენი შექმნის დედამიწაზე დანიშნულება არის ვიყოთ ჭურჭელი. ეშმაკის ჭურჭელი თუ ღმერთის ჭურჭელი. ეს იმაზეა დამოკიდებული შენ რისთვის გაიმზადებ თავს. და წინამსახურებაზე ვილაპარაკეთ ყველაზე საშინელ გრძნობაზე, როცა გიყენებენ. ადამიანები რო გვიყენებენ, გამოუყენები ხარ ვინმეს როდესმე. მე ბევრჯერ გამოუყენები ორ ადამიანებს, ძალიან ცუდად თან. გამოუყენებია ჩემი ძალაც, ფულიც, დროც, თავისი ყველაფერში გამოუყენები ვარ. და ეს გრძნობა უნდა იცოდე, მე გასინჯო. ესეთი გრძნობა მართლა თუ შევით კი არ ესინჯება, შინაგანად გრძნობ. რასაც ზღარი რა მალე ღმერთო. ცუდი რო იცი ეგეც კარგია. ცუდის გემო რო იცი ეგეც კარგია. იმიტომ რომ მეორმა ცუდი არ იცის რომ ცუდია. ერემიას 15:19-ში წერია, თუ ცუდიდან კარგის გამოტანას ისწავლიო, აი ცუდი გამიკეთეს, ცუდი, სულ ამახვილებ ყურადღება ბავშვმაც კი შეიძლება თქვას რომ ეს ცუდია, მაგრამ თუ შეგიძლიაო ერემიამ თქვა, ცუდიდან კარგის გამოტანა ისწავლო, ჩემი ბაგესავით გაგხდიო. თუ შეძლებ რომ ცუდს უბრალოდ კეთვა, ой რა ცუდი იყო, ой რა ცუდი. არა, ცუდიდან კარგის გამოტანა ისწავლე. და როცა ამას შეძლებო და ცუდიდან კარგის გამოტანას ისწავლე, ჩემი ბაგესავით გაგხდი. უფალმა თქვა ისინი მოვლენ შენთან და შენ არ წახვალ მათთან, ანუ შენ სხვა მდგომარეობაში ჩაგაყენებ, იმიტომ რომ მისმენ და სწავლობ და იზრდებ. მინდა ეს ორი უკიდურესობა დავინახოთ. რომ გიყენებენ. ერთი ხუმრობდი ამას წინათ. ჭირდები თორე არავის არ ჭირდები, მეთქი რა, ჭირდები თორე არავის არ ჭირდები. ეს გრძნობა თუ განგიცდია როდესმე. ყველას ჭირდები თორე საერთოდ არ ჭირდები. ამ აზრში არის ჩაქსოვილი მთელი შინაარსი. რომ რა იგულისხმება, რომ ვიღაცას ჭირდები გამოგიყენოს. არა და ღმერთმა თქვა, როცა ადამიანი შექმნა, დანიშნულება იყო ასეთი. რათა ეპატრონოსოს ზღვაში თევს, ცაში ფრინველს, პირუტყვს, ქვემძრობს და მთელ დედამიწასო. მაგრამ არა ერთმანეთზე აიღონ ძალაუფლება. არა ერთმანეთი გამოიყენე შედანოცილო, ცხოველები გამოიყენე, ფრინველები გამოიყენე, დედამიწა გამოიყენე, ყველაფერი ხილიც, მაგრამ ერთმანეთს ნუ გამოიყენებთ. ერთმანეთზე ნუ აიღებთ ძალაუფლებას.
ქრისტემ თქვა მე მოვედი არა რომ გამოვიყენო. ერთხელ იცით რომ ქრისტე გაიყვანეს ორმა ძმამ და საქმეს აწყობდნენ. და გაიყვანეს ორმა ძმამ ქრისტე ცალკე და დედამისიც თანყოლია თურმე და ეუბნებიან მოდი წავიკითხავ და უთხრეს რომ მოძღვარო ჩვენ გვინდა გაგვიკეთო ის რასაც გთხოვთო. ანუ ქრისტეს გამოყენება უნდათ. ეს არის მარკოზის 10:35 მუხლიდან. და უთხრა მათ რა გინდათ რას მთხოვთო? გაგიკეთებთო თქვენ. მათ უთხრეს მოგვეციო ერთი ჩვენგანი შენს მარჯვნივ დაჯდეს, ხოლო მეორე შენს მარცხნივ შენს დიდებაში. იესო უთხრა მათ არ იცით რა სიტყვთ. საქმეს აწყობდნენ რომ ქრისტე ეგონათ ჩვეულებრივი მეფე, რომელიც ტახტზე რო დაჯდებოდა, ერთი პრემიერ-მინისტრი უნდა ყოფილიყო და მეორე ალბათ რაღაცა საგარეო საქმეთა მმართველი თუ რაღაც და დანარჩენები მე სადაც გინდა იყვნენ, მაგრამ ქრისტე ეუბნება არ იცით რა სიტყვთ. და ბოლოს უფალი ასე ამთავრებს. მოიხმო ისინი და უთხრა 42 თქვენ იცით რომ ხალხის მთავრებად მიჩნეულები ბატონობენ მათს და მათი დიდებული ძალაუფლებას იყენებენ მათზე. მაგრამ თქვენ შორის არ არის ასე. არამედ რომელსაც თქვენ შორის სურს იყოს დიდი, იყოს თქვენი მსახური. და რომელსაც თქვენ შორის სურს იყოს პირველი, იყოს ყოველთა მონა. და 45 დავუკვირდით. რამე თუ ძე კაცისა არ მოსულა იმისათვის რომ მას ემსახურონ. არამედ იმისაც რომ მოემსახუროს და მისცეს თავისი სული მრავალთა გადასარჩენად. ძე კაცისა არ მოსულა ვიღაცების გამოსაყენებლად. თვითონ მოვიდა რომ გამოადგეს ყველას და საკუთარი სიცოცხლე შესწიროს მათთვის. ქრისტე არის მაგალითი ყველა ქრისტიანის. პირველი პეტრეს მეორე თავის 21-22 მუხლები. მან მაგალითი დაგვიტოვა, რათა მის კვალს გავყვეთ. დაიმახსოვრე. არ გამოიყენო ადამიანები. თუ არის საჭიროება სთხოვე, მიდი რა. მე როგორც პასტორი, ხშირად უყურებ ხოლმე შემომჩნევ ხელებში, რასაც გვიტყვი გავაკეთო პასტორ. მაგრამ მე მაინც ვეუბნები ხომ მიდი რა. არა ეს არის ფორმა რომ არ ჩემი მსახური არავინ არ არის, ყველა უფალს ემსახურება. მაგრამ პასტორ მე გავაკეთებ ამას, მიდი რა წყალი მოიტანე რა, მიდი რა იქნებ შენ ეს მიდი რა ნიშნავს რომ სთხოვ რომ ადამიანმა და ზოგიერთი ფიქრობს რომ როგორც ქვეყნიერებაზეა მე ცოტა ზევით ავიწევი დავჯდები ტახტზე და მოიმსახურებ ქრისტემ თქვა თქვენ შორის ასე არ იქნება და გასწავლით მაგალითებს და გეუბნებით რომ ვისაც უნდა დიდი იყოს სიდია და იქასია სხვების კისერზე ხდანან და თან თავს მოაჩვენებენ ვითომ მაგრებიან მაგრამ ეს არის სისასძის ღრღმერთის თვალში თქვენს შორის ასე იყოს რომ თქვენ თვითონ უნდა შეძლოთ დაფასება იმ ადამიანების ვინც კი არ მოიმსახურებს ხალხს ყველას ემსახურება ყველასთვის არის იმიტომ რომ ქრისტეს კვალს მიყვება ძე კაცის არ მოსულაო რომ მოიმსახუროს არამედ რომ მოემსახუროს და მის სიცოცხლე მრავალთა გადასარჩენად როცა ამ წესს ვისწავლით ჩვენ ცხოვრებას დიდად აკურთხებს ეს კიდევ ერთი ადგილი რომელიც აი ამ მიმართულებით მიუთითებს ეს იყო როცა ქრისტემ ფეხბანვის მსახურება ჩაატარა იოანეს მე-13 თავში არის ერთხელ აღწერილი ფეხბანვა და ბოლოს ასე ამთავრებს უფალი იცით რომ მე ჯერ პეტრე წინააღმდეგებოდა უფალო შენ არ დაამბამ ფეხებს და ასე არ იქნება მე ქრისტემ ნუთხრა რომ არ იცი რას ვაკეთებ და გაიგებ მე და ბოლოს ეუბნება როცა დაბანაო ფეხები რომ დაბანა კლიან მე-13 თავის მე-20 მუხლამდეა პირველდან 20 მუხლამდე მაგრამ გითხულობ მე-13 მუხლი მე-12 მუხლი ფეხები რომ დაბანა და თავის სამოსელი აიღო და კვლავ დაჯდა უთხრა რა გაგიკეთეთო იცით თქვენ მე მიწოდეთ მოძღვარს და უფალს სწორად ამბობთ რადგან ვარ მეს ამიტომ თუ მე მოძღვარმა და უფალმა დაგბარეთ თქვენ ფეხები თქვენც უნდა დაბანოთ ერთმანეთს ფეხები იცი რას ნიშნავს მე გემსახურეთო თქვენ და თქვენ ადაკიდა მოიმსახურეთ ხალხი არა მე გემსახურეთ თქვენ და თქვენც უნდა
გააკეთოთ იგივე, ემსახუროთ. უნდა ემსახუროთ ერთმანეთს. თქვენც უნდა დაბანოთ ფეხები ერთმანეთსო. ანუ ფეხბანვა ეს არის გარე გამოსახულება მსახურებისა. ქრისტე მსახურის მისია იქის, რადგან რა გაგიკეთეთ ნახეთ? მე მოგემსახურეთ. თქვენც უნდა დაბანოთ ფეხები ერთმანეთს, ეს იმასთან შევს ბუკვალურად გავიგოთ. იმიტომ რომ პავლე მოციქული ამბობს, რომ 100 კლავს სული კი აცოცხლებს. როცა ადამიანი ბუკვალურად იგებს, მეორე კორინთელთა 3:6-ში პავლე ამბობს, 100 კლავს, ბუკვალური გაგება, მოდი ფეხებს დაგბან და მთელი ცხოვრება გამოგიყენებ თუ გინდა. ფეხბანვა იმ დროის მომსახურების ფორმა იყო, რომ მე მოგემსახურე, კი არ გამოგიყენე და კი არ დაგაბანინე ფეხები. ჩემი საჭიროებები კი არ დაგაკმაყოფილებინე, მე დავაკმაყოფილე შენი საჭიროება. მე მოვედი რომ ვემსახურო და არა მოვიმსახურო. და რა გაგიკეთეთო ნახეთ, ხო? რადგან მაგალითი მოგეცით თქვენო, რათა როგორც მე გაგიკეთეთ და მოგემსახურეთ, თქვენც მოემსახუროთ და გაუკეთოთ ერთმანეთს. მე-14 მოხული მიყვარს ძალიან. ჭეშმარიტად გეუბნები თქვენ. მონა არა თავის ბატონს დიდი და წარგზავნილი არა იმაზე დიდი ის ვინც წარგზავნა. მე-15 მოხული. თუ ეს იცით, ნეტარ ხართ თუ ამას გააკეთებთო. რა უნდა ვიცოდეთ? არავინ არ მინდა გამოვიყენო ცხოვრებაში. მინდა რომ ყველას მოვემსახურო. რა თქმა უნდა ჩვენ ესე ვერ ვიცხოვრობთ. ადამიანები ამ აზრით უნდა ვიყოთ რომ ერთი მარტო ყველაფერს ვერ გააკეთე, მაგრამ შინაგან მოტივზე არის აქ ლაპარაკი. მე არ მოვედი იმისთვის რომ გამოვიყენო ვიღაცეები და ჩემი ცხოვრების მიზნები და გეგმები წინ წავწიო. არა, უფრო წინ წაიწევა შენი ცხოვრება. წეგან იყო ნახსენები აქ მათეს 6:33. უპირველეს ყოვლისა ეძებეთ სასწრაფოებათა. რა არის სასწრაფოებათა? სასწრაფოებათას პრინციპი არის ეს, რომ შენ სხვისთვის უნდა იყო კურთხევა. ადამიანები არიან ბურტყუნებენ. მე ვიღაცას რაღაც გაუკეთე და აყვედრის. და არ ცდილობს რომ ვიღაცისათვის გახდეს მსახური და ვიღაცისათვის გახდეს მომსახურე თავისი ნებით, რომ ეს არის ჩემი დანიშნულება, რომ მე ვიღაცები გავაბედნიერო და ვიღაცებს ხელი შეუწყო და კურთხევად გავუხდე. ჩემო ძვირფასებო, ეს არის საძირკველი ქრისტიანობის. როცა ჩვენ ამ საძირკველზე ვდგევარ და უფლის მსგავსად, მე წავალ რა პრობლემაა? მე გავაკეთებ რა პრობლემა? მე არ მოვედი, რომ წადი მომიტანეთ, მიდი მომემსახურეთ, ასე წუთის სოფლის მთავრები აკეთებენ, დიდებულნიო, ძალაუფლებას იყენებენ მათ და იმსახურებენ თავიანთვის ხალხს. მაგრამ ქრისტემ თქვა ზეკაცისა, ამისაც არ მოსულა თქვენ აზროვნებ და თქვენი აპარატი ამ ქვეყნიური ტექნოლოგიით მუშაობს. მაგრამ მე გეუბნებით რომ ცათასასწრაფოების პრინციპი ასეთია. ვარ მსახური სხვისი. და იცით რა მინდა გითხრათ? მინდა ეკლესიას გითხრათ. მოწოდება ღმერთისგან და დავალება უფლისა. გაინახეთო სცანი თქვენ შორის მშრომელები. სისაზღვრე წერაში მდგომარეობს. ეკლესიაში ქვეყნიერება უფრო დაფასებული როა, ვიდრე ღვთის პრინციპები და სასწრაფოები. ერთხელ მახსოვს დაბლა ერთი პიროვნება მოვიდა, რომელიც არ არის ეკლესიაში, არც მსახურობს და არც იმსახურებს თავს არ მოიკლოს უფლისთვის. მას უნდა რომ დედამიწა და პლანეტები მის გარშემო ტრიალებდნენ. ის უანგაროდ არც კი გაიხედება ვინმესთვის რომ რაიმე გააკეთოს. იცი რა დავინახე? საზიზღრობა რა ხან ამ სიტყვას ხმარო ცუდი სიტყვა. ასეთ რაღაცას ხედავდი. მის გარშემო იყო მთელი ეკლესია შეკრებილი თითქმის. ეს იმას ნიშნავს რომ მსახურნი რომლებიც მზად არიან იმსახურონ არ ჩანან, გადაფასება უნდა მოხდეს დამოკიდებულებაში. პიროვნება რომელიც ქრისტეს კვალს მიყვება და ემსახურება სხვათა საჭიროებებს, ალბათ დაბალი სორტი არის და ასეთი დამოკიდებულებას და შეხედულებას იყალიბებენ. რომ ალბათ ეს რახან სხვებს ემსახურება და ფეხები დაბანა მონა და მონას რა პატივი აქვს. ქრისტემ თქვა თქვენ მე უფალს მეძახით. ვარ მე. და სულ არ ნიშნავს რომ თქვენ ეხლა ჩემი შეფასება დაამდაბლოთ. პირიქით, ზეციური პრინციპი არის ასეთი. ღმერთი კეთილია, როცა ვამბობთ, ღმერთი კეთილია თავისთვის კი არ ჩემთვის.
ღმერთი მოწყალია, თავისთვის კი არ, ჩემს მიმართ არის მოწყალე. ღმერთი ყოვლის შემძლია და კი არ გვაშინებს ამით. ღმერთი ყოვლის შემძლია, რომ ჩვენ დაგვიდგეს მხარში ჩვენს უძლურებებში. ამიტომ ჩვენ უნდა დავინახოთ ღვთიური პრინციპი, რომ ღმერთი, რომელსაც წარმოსახვაში ჩვენ წარმოვისახავთ, ის კეთილი თუ მოწყალე თუ წმინდა თუ ასე შემდეგ, ის არის ჩვენთვის და არა ჩვენ მისთვის. როცა ჩვენ ამას გავიგებთ, რომ სიძლიერე სამეფოების ასეა. სამეფოები სამეფოებს ერეოდნენ და იპყრობდნენ, ზევიდან ძალადობდნენ. სხვადასხვა ძალაუფლებით, מחვილით და ისტორიას რო გადავხედავთ, სავსეა დამპყრობლობით. მაგრამ ღვთისასופველი სხვაგვარად არის. ღმერთი არავისთან არ მიდის ძალით. თუმცა ყველა შეუძლია რომ დაიმონოს. მაგრამ ჩვენ შემეცნებით უნდა მივხვდეთ, რომ ღმერთი თუ ასეთია, მეც მინდა მას უგავდე. რომ ღმერთი თუ მომსახურია ჩემი, მისით სუნთქავ და მისით ცოცხლოდ მისით ვარსებობ, მაშინ მეც მინდა ვიყო უფლის მსგავსი და მის კვალს გავყვე და მისი სახე და მისი დიდების ანარეკლი ვიყო ამ მიწაზე. წინამსახურებაზე როგორც გითხარით, ბრძოლა მიმდინარეობს სამყაროში, შენ აუცილებლად იქნები ჭურჭელი. ან ეშმაკის ჭურჭელი იქნები, ან ღმერთის ჭურჭელი. ან ორივე ერთდროულადაც შეიძლება იყოს. ერთ დროს აგალობდე, ქადაგებდე, აქედან გახვიდე, ვიღაცებს ურტყავდე, თან იგინებოდე, იწევლებოდე. შეიძლება რომ ერთდროულად ორი ჭურჭელიც კი იყო. ერთხელ ერთმა პიროვნებამ იქადაგა და ისეთი ატმოსფერო შეიქმნა, ხალხი ბღაოდა, ტიროდა და ღმერთის წარმოსახვა ჩამოუყალიბდა ამ პიროვნებაზე. რომ ეს ღმერთკაცია, ღმერთის ჭურჭელია. ისეთი სათუთი დამოკიდებულება შეექმნათ, რომ კინაღა პავლესავით, რომ მიუყვანეს ხარები და ბარნაბას, რომ ცოცხალი მსხვერპლი მოუტანეს, კინაღამ თაყვანისცემა დაიწყეს ამ პიროვნებს. მერე მოხდა ისეთი ცუდი რაღაც. ამ პიროვნებამ ქვეყნიერებაზე გააკეთა რაღაცა ისეთი. ორი გოგო ჯოჯოხეთში კინაღამ გადაჭეხა. ისეთი საშინელება მოხდა, რომ ერთი წყაროდან ორი რამ გამოჩნდა. იაკობი წერს, ასე არ უნდა იყოს ჩემო ძმებო. შეიძლება ორი ჭურჭელი იყო ერთდროულად? შეიძლება. მაგრამ ერთ დღეს აუცილებლად ძალიან ცუდად დასრულდება. თუ კი როლებს თამაშობ და ერთ დღეს არ განიწმინდე და არ ჩამოყალიბდი და არ დაერქვა სახელი, შენს თავშივე ვისი ჭურჭელი ხარ და ვის ეკუთვნი. ბიბლია ამბობს, არც ერთი უშვერი სიტყვა არ გამოვიდეს თქვენი პირიდან. რო გამოდის, ცუდი სიტყვა რო გამოვიდეს ჩემი პირიდან, ეშმაკის ჭურჭელი ხარ მაგ დროს. როცა ცუდი სიტყვა გამოდის შენი პირიდან, შენ ეშმაკის ჭურჭელი ხარ. როცა ალელუიას გალობ და ამბობ დიდება უფალს. მე ჩემ შვილიშვილს ვეუბნები ხოლმე ძალიან, ჩემი ცოლის წარვით ქვია და შვილიშვილისთან გამომდის მარტო. გიო მიყვარხარ მეთქი ძალიან და ძალიან ინამება ხოლმე რაღაცნაირად. გიო ძალიან მიყვარხარ პაპი და ეს ხელში ეს გამოხედავს ხოლმე სიამოვნებს. ღმერთს რო ვეუბნები მიყვარხარ. საგალობელი არა. მიყვარხარ ღმერთო. ძალიან მიყვარხარ. ბიბლია ამას ჩვენ იმიტომ გვიყვარსო, ჯერ მან შეგვიყვარა, ეს გავიგეთ. ეს გავიგეთ, რომ ჯერ მან შეგვიყვარა. როცა ღმერთს ეუბნები მიყვარხარ. ერთმა პიროვნებამ ასეთი რაღაც თქვა, გიყვარდეს ღმერთი და რაც გინდა ეს გააკეთეო. თუ ღმერთი გიყვარს, უშვერი სიტყვა არ გამოვა შენი პირიდან. თუ ღმერთი გიყვარს, არ მოიმსახურებ ხალხს. იქით მოიმსახურებ უფალს და ასე ამოღრებ ღმერთს, რომ მას გავხარ. თუ ღმერთი გიყვარს, არ იქნები ორი ჭურჭლის ორ მდგომარეობაში. ნახეთ იაკობი რას წერს. ეს არის იაკობის მესამე თავი. განა მოედინებაო მე-11 მუხლიდან. ცოტა ზემოთ. ენაზია ლაპარაკი.
მით ვაკურთხებთ მეცხრე მუხლიდან ღმერთსა და მამას, დღეობრივად რო გვიყვარს ის, მის ამავე ენით უწყევლით ღმერთის მსგავსად შექმნილ ადამიანებსო. იმავე პირიდან გამოდის კურთხევა და წყევლა. ასე არ უნდა იყოს ჩემოძმებო. ეს არ არის სწორი ფორმა, როცა ორ ჭურჭელა ხარ, ორ ჭურჭელა. ორ ჭურჭელობა დიდხანს არ გასდას, ერთ მხარეს გადაიხრება აუცილებლად. ან ერთი დასრულდება, ან მეორე. და აქ თამაში არ შეიძლება. ასე არ უნდა იყოს ჩემოძმებო. განა მოედინება წყაროს იმავე თვალიდან ტკბილიც და მწარეც. ჩემოძმებო. განა შეუძლია ლეღვის ხეს ზეთისხილი მოისხას? ან ვას ლეღვი? ასე ერთი წყაროდან არ შეიძლება, ერთი ჭურჭლიდან არ შეიძლება მოედინებოდეს მარილიანი და ტკბილი წყალი. არ შეიძლება ორ ჭურჭლობა. ერთი ჭურჭელი უნდა იყოს. ან ქვეყნიერების ჭურჭელი იყავი, წადი და ქვეყნიერებამ გამოგიყენოს და თუ ქვეყნიერება გამოყენებას იწყებს თავისი ჭურჭლისას, თითქოს და სიამოვნებას აძლევს, მაგრამ უთხრის და უთხრის სამარეს. უთხრის და უთხრის სამარეს და ამ ჭურჭელს ამზადებს დასახუპავად. და ძალიან ბევრი, რომელიც ასეთ ამამად ჭურჭლად გაუხდა ქვეყნიერებას, ეშმაკმა ბოლოს ჩავლო და დაღუპა. არის მეორე უკიდურესობა, როცა მე ღმერთის ჭურჭელიც ვარ და ეშმაკის ჭურჭელიც. საშინელი გრძნობა არის, რომ ღმერთო არ მინდა რომ ქვეყნიერებამ გამომიყენოს, მინდა რომ შენ გამომიყენო, მაგრამ ერთსაც ვადგები და მეორესაც. პავლე მოციქული ამბობს, რომ თუ ორ ჭურჭლობანას გადაწყვიტა, რომ ორი ჭურჭელი იყო, ღმერთის მსახურიც იყო და ეშმაკსაც ეთამაშებოდა და ეშმაკის ჭურჭელი ხდებოდა. ნახეთ რა წერს პირველ კორინთელთა წერილში პავლე მოციქული. 19 მუხლიდან, მე-10 მუხლის 19 მუხლიდან. მას რას ვამბობ? განა იმას, რომ არის რაიმე კერპი, ან იმას, რომ რაიმეს ნიშნავს კერპს შესაწირავი, არამედ რასაც ისინი სწირავენ, ეშმაკს სწირავენ და არა ღმერთს. მე კი არ მინდა რომ ეშმაკის ზიარნი იყოთ. არ შეგიძლიათ სვათ უფლის სასმისიც და ეშმაკის სასმისიც. არ შეგიძლიათ უფლის სუფრასაც ეზიაროთ და ეშმაკის სუფრასაც ეზიაროთ. ნუ თუ ბედავთო უფლის გაბრაზებას, განა მასზე ძლიერები ვართო? ნუ ბედა უფლის გაბრაზებას. განა მასზე ძლიერები ვართ? უფალი თუ გაბრაზდა, თუ განრისხდა, წამიერია მისი რისხვა, მაგრამ საშვილიშვილოდ დაგამახსოვრდება. ერთხელ განურისხდა უფალი მოსეს და მოსე ვეღარ შევიდა აღთქმულ მიწაზე. წამიერია მისი რისხვა, მაგრამ დიდ კვალს ტოვებს ძალიან. ამიტომ ნუ ბედავთო, რომ ერთ დროს ბიბლიურ ენაზეც ლაპარაკობ და ძველ ბიჭურ ენაზეც. ერთ დროს გალობ კიდევაც და იწყევლები კიდევაც. ერთ დროს ქადაგებ კიდეც და შეიძლება ცუდ სიტყვებსაც ხმარობ. არ შეიძლება, ნუ ბედავთო, რომ ორივე ერთდროულად იყოს თქვენ ცხოვრებაში. ერთი უნდა წავიდეს და მეორე უნდა დასრულდეს. როცა ეს პერიოდი არის, რა თქმა უნდა, განწმენდის პროცესში ჩვენ მოვედით ასეთები, მე რო ბირჟაზე ვიდექი, სულ ბილდს ვიტყვაობდი, სულ სიტყვებს ხმარობდი, სულ ძალიან რთული იყო ჩემი ამოწმენდა და გაწმენდა, მაგრამ ის გაიწმინდა და წავიდა და ჩვევა და რო აქცია, რომ მე ღმერთის კაციც ვარ და ეშმაკის ჭურჭელიც. ღმერთს უნდა პირდაპირ ამბობს თესალონიკელთა წერილში პავლე მოციქული, ღმერთის ნებაა თქვენი განწმენდა. პირველ თესალონიკელთა მე-4 თავის 3-7 მუხლებია. ღმერთის ნებაა თქვენი განწმენდა. რომ ერთ დღეს ღმერთმა იცოდეს, რომ შენ ხარ მისი ჭურჭელი. მე ამ საუბარს ვამზადებ იმისთვის, რომ გახსოვდეს, რომ ეშმაკის ჭურჭლობა დამღუპელობას ნიშნავს, რომ ეშმაკი გიყენებს ადამიანების, მე არ ვიცი, გასაღიზიანებლად, გასაბოროტებლად, ანგარიშწორებას. მე არ მინდა არასოდეს ეშმაკის ხელში იყო ჭურჭელი. მაგრამ იმავე დროს არც ღმერთის ჭურჭელი არ გავხდი და ვერ გავხდი ღმერთის ჭურჭელი, რომ ღმერთმა გამომიყენოს ყველა იმ კეთილი საქმის, რაც მას უნდა რომ გაკეთოს აი ამ მიწაზე. მე აქედან რამდენიმე წუთის დარჩენით მინდა გითხრა. დაიწყე იმით, რომ ღმერთს დაუდე, აღთქმა და უთხარი, ღმერთო, გამოყვები და გამომიყენე.
ამაზე ძვირფასი წაღან ახსენებ რომ საშინელებაა როცა გიყენებენ ადამიანები, მაგრამ ამაზე ძვირფასი და დიდი სასიამოვნო ცხოვრებაში არაფერი განმიცდე როცა ღმერთი მიყენებდა. როცა ღმერთი გიყენებს ჭურჭლად, უბედნიერესობა არის, უნეტარესობა, რომ დამთავრდება გამოყენების პროცესი და როცა მორჩება ეს ყველაფერი, მოდიხარ და არც საჭმელი გინდა, არც სასმელი. ქრისტემ თქვა, ჩემი საჭმელს სასმელი აქვს, ხმნა ჩემი წარმომგზავრელის ნება და დავასრულო მის საქმე. ფრთები გესხმევა და უნდა გამოსცადო, ვისაც არ განუცდია, რომ ღმერთ ჭურჭლად გამოადგა საქმეში, თუ ვერ გამოგიყენა ღმერთმა ჯერ ჭურჭლად, მაშინ უნდა უთხრა ღმერთო, დაიწყე ჩემთან მუშაობა, მე მინდა შენი ჭურჭელი ვიყო. ღმერთისთვის ძალიან ძვირფასია წმინდა ჭურჭლები. ეშმაკისთვისაც იცი რას ნიშნავს, ვინც ღმერთის ჭურჭელია, ზუსტად იმას თეთანება ეშმაკი. გახსოვთ ბელსაცარი ერქვა თუ რა ერქვა, ნაბუქოდონოსარის შვილი. ნაბუქოდონოსარმაც ვერ გაბედა იერუსალიმში. შეხებოდა ჭურჭლებს, მაგრამ ამან დაიპყრო იერუსალიმი, წამოიღო ჭურჭლები. მერე ბოდიში და გატყურა დათვრა თავის აღვირახსნილ ქალებთან და ვიღაცებთან ერთად ცეკვა, აი ზუსტად აღვირახსნილ სიტუაციაში რო იყო, პირველი რა გაახსენა თუ იცით, მომიტანეთ იერუსალიმის ჭურჭლებია. ცეშმაკს უნდა ყველაზე ძალიან ჩემი გამოყენება. ის ოცნებობს ჩემს გამოყენებაზე. შენს გამოყენებაზე ღმერთის ჭურჭელი რო ხარ და ღმერთი რო გიყენებს თავის კეთილი საქმის გასაკეთებლად. და დამესხეთ ამ ჭურჭლებიდან და დავლია. ეს ჭურჭლები უნდა გამოვიყენა. ის ეშმაკ სიმბოლირებს და ღმერთის ჭურჭლების გამოყენება მოინდობა. და ღმერთმა თქვა, ჩემ ჭურჭლებს მე ესე ადვილად არ გავცემ. და მტევანი ჩამოვიდაო. და უცბად სასწაული ხდება. რაც დედამიწაზე სხვა დროს არ მოხდარა. ადამიანის მტევანი თითით წერს იქ. აქციონეო ღმერთმა თქვა და ძალიან მსუბუქი აღმოჩნდი, რომ ჩემ ჭურჭლებს შეეხე. ამაღამ მოკლავენ. ვერავინ ვერ განმარტა, უცბად გამოფხიზლდა ის, მაგრამ მე დანიელი მოუყვანს, დანიელმა უთხრა, მეფეო, ძალიან მსუბუქი აღმოჩნდი შენს მიდგომებში, ამიტომ ღმერთმა განაჩენი გამოგიტანა და ამაღამ მოკვდები და მართლა მოკლეს ის იმ ღამეს. მისმენთ. ძალიან ძვირფასი, როცა ვიხდით რაღაც ფას, რომ ღმერთის ჭურჭელი ვარ. მე თუ ღმერთის ჭურჭელი ვარ, მე ვცდილობ, რომ იქ აღარ ვიყო, სადაც ეშმაკის ჭურჭლები არიან. ის აღარ ვიყო, სადაც როგორც ეშმაკის ჭურჭლები არიან. ვერ ერწყმის, როგორ შეიძლება ღმერთის ტაძარს კერპებთან რა საერთო აქვს? რა საერთო აქვს სინათლეს სიბნელესთან? ქრისტეს ბელიართან? ბიბლია გვადრის, რომ ეს სხვა ჭურჭელია, ეს სხვა რაღაცაა. როგორ შეიძლება საერთო მოძებნო ადამიანები ცდილობენ, იქნება როგორ რაღაც მოვარგოთ, სინათლეს სიბნელე როგორ უნდა მოვარგო, ისინი ერთმანეთს განიზიდავენ, სადაც სინათლე მოდის, სიბნელე გარბის. სადაც სიბნელე მოდის, სინათლე ტოვებს იქაურობას. რა საერთო აქვს, რა საერთო აქვს? მისმენთ, ამასინად პირველად ვამოფამას. ღმერთისგან მქონდა ასეთი ხილვა. ჩემ ჭურჭლობის მდგომარეობაში ხალხი შეეშინდება თქვენი. ხალხი შეეშინდება. ბიბლია ამბობს, რომ მოციქულებს ვერ უახლოვდებოდნენ. ხალხი აღიარებდა, მაგრამ ვერ უერთდებოდნენ, რომ ეშინოდათ მათი. იმდენად ვლინდებოდა ღმერთი მათ ცხოვრებაში, რომ მარტო ამათი კი არ ეშინოდა, ღმერთის ეშინოდათ ხალხს, რომ ამ სიწმინდეს ვერ უახლოვდებოდნენ. აღიარებდნენ მოციქულებს, მაგრამ ვერ უერთდებოდნენ შიშის გამო. ჩემო ძვირფასებო, მე ვერ გადმოვეცი და ვერც თქვენ ვერ გაიგებდით ბოლომდე ის რისი თქმა ღმერთს უნდა შიგნით ამისთვის მზადება მიდის პროცესია ეს. ჩვენ არ ვართ სრულყოფილები, მაგრამ ჩვენ შეგვიძლია ელემენტარულები ვიყოთ, ელემენტარულად გულწრფელები ვიყოთ, ელემენტარულად სუფთები ვიყოთ, პატიოსნები ვიყოთ, ღირსეულები ვიყოთ, რომ ღმერთისთვის სად უნდა მოსაწონი იყოს გაწმენდილი ჭურჭელი. წინაზე ვახსენე ეს მუხლი და ისე უბრუნდებით ამ მუხლს. მეორე ტიმოთეს მეორე თავის მე-19-21 მუხლები და ძირითადად 21 მუხლებია. სახლში არ არის მარტო ოქროს ჭურჭლები. იცით რა იგულისხმება ოქროს ჭურჭელში? ნიჭიერი ადამიანები, რომელსაც ყველაფერი შეუძლიათ, პიროვნებები, რომლებიც ასე არა ღმერთს ყველას გამოყენება უნდა.
ღმერთს უნდა რომ ყველა გამოიყენოს ჭურჭლად. და ღმერთი გამზადებს და შენს და მეც გვამზადებს რომ ჭურჭლები გავხდეთ. გამოსადეგარი ყველა კეთილი საქმისთვის. ვინც ამათგან გასუფთავდებაო, ასე წერია. ვინც ამათგან გასუფთავდება, შენზეა ნაგულისხმება მართლა ჭურჭლებზე კი არ არის იქ და ნივთებს და საგნებზე. ვინც ამათგან გასუფთავდება, ის იქნება სახმარი ჭურჭელი, გამოსადეგარი მეფისათვის ყველა კეთილი საქმისთვის. რისგან უნდა გავსუფთავდეთ? ჩვენი შთაგონებისგან ზოგჯერ. უღმართი შთაგონება რო გვაქვს ჩვენშივე. განვიწმინდოთ როგორც ცოდვებისგან, ისე შეხედულებისგან და ისე ნებისგან. და იმახსოვრე, სახში წახვალ იფიქრე, სამი სახის განწმენდას ვასწავლეთ ჩვენ ბიბლიის სკოლაში. პირველი, ცოდვებისაგან განწმენდა. უნდა განიწმინდო და მოიშორო ცოდვები შენ ცხოვრებაში და იბრძოლო, რომ ცოდვები წავიდნენ, მაგრამ ცოდვები არ წავა, სანამ უფლით არ დაკავდები. ცოდვებისაგან გვწმენს ჩვენ ქრისტეს სისხლი, ასე წერია. იესო ქრისტეს სისხლი გვწმენს ჩვენ ყოველგვარი ცოდვისაგან. 1 იოანეს 1:7 და 9. იესო ქრისტეს სისხლი გვწმენს ჩვენ ყოველგვარი ცოდვისაგან. მაგრამ ჩვენ წარმოსახვებით ქრისტეს მოძღვრება გვწმენს. განწმინდე მამაო ისინი ჭეშმარიტებით, ცოდვებისაგან განწმენდაზე არ არის აქ ლოცვა. იოანეს მე-17 მოხლი. განწმინდე მამაო ისინი ჭეშმარიტებით, შენი სიტყვა ჭეშმარიტებაა. მე ვილაპარაკე შეხედულება, უნდა გამოვიყენო თუ უნდა გამოვადგე ადამიანებს. მე უნდა გამოვადგე ადამიანებს, უნდა ვემსახურო და არა მოვემსახურო. ადამიანი არ არის ადამიანზე დომინირებისათვის შექმნილი. ყველა ფერზე შეგვიძლია დომინირება მოახდინოთ, ღმერთმა დედამიწაზე მოგცა ეს ძალაუფლება, მაგრამ არა ერთმანეთს. და ბოლოს ნების განწმენდა. იცით რა არის? არიან ბევრი ადამიანი დედამიწაზე, ბევრი ადამიანია, რომელიც თვითნებურად ცხოვრობს. კარგი ადამიანია, მაგრამ ღმერთის ნება არ აინტერესებს. ცხოვრობს პატიოსნად. ვიცი, ჩემი ოჯახი მაქვს, ჩემი ეს მაქვს. თავის, სიწმინდისა თუ თავის პატიოსნებაში რაღაცნაირად მეცუდი რა გამიკეთებია? ყველაზე ცუდი ის არის. კარგი რო არაფერი გაუკეთებია. ღმერთის სახელი და ღმერთის ჭურჭელი არ ყოფილა არასდროს ხისთვის. ყველაზე ცუდი ის არის, რომ ქრისტემ თქვა, მათეს 7:21 ჩვენ წინაზე გავიხსენეთ, რომ ყველა ვინც ამბობს უფალო, ყველა კი არ შევა სასუფეველში. არამედ ის, ვინც შეასრულებს ჩემი ზეცერი მამის ნებასრულს. ამიტომ სასუფეველში რომ აღმოჩნდე, მე ვიტყვი ხლას რაღაცას. სასუფეველი ეს კონკრეტული ტერიტორია არ არის, შენ შეგიძლია აქაც განიცადო ის. დედამიწაზე შეგიძლია სასუფეველის მდგომარეობა განიცადო, როცა შეასრულებ ჩემი ზეცერი მამის ნებასრულს. და როცა ვასრულებ ჩვენ უფლის ნებას. დაიწყე მცირედიდან და დღეს მე ამ 2 წუთი რამოდენიმე წუთში მინდა ფილიპელთა წერილიდან გაჩვენოთ ადგილი, სადაც წერილი პირდაპირ მოგვიწოდებს, რომ ღმერთი დებსო ჩვენში სურვილსაც და მოქმედებასაც. ფილიპელთა 2:13-ში წერია, ის დებსო თქვენში სურვილს და მოქმედებას. რა უნდა გააკეთო? უნდა გაუჯიუდდე. არ უნდა გააკეთო, რასაც ღმერთი გეუბნება. ღმერთი ზოგჯერ სურვილს გიდებს, რომ წახვიდე და რაღაცა გააკეთო. ეს სიკეთე იქნება, ზოგჯერ შეიძლება ადამიანთან გაგზავნის ღმერთი, რომ მიხვიდა სიტყვა მიუტანა. მისმენეთ ყურადღებით. წინამსახურებაზე მე შემთხვევით არ შევეხე ამ მუხლებს. იობის 33-15 მუხლებში რუსულად უნდა ნახოთ. რუსულად არის ძალიან საინტერესო. ერთხელ იტყვისო უფალი. და თუ არ გაიგო ადამიანმა, კიდევ იტყვისო მეორედ. და თუ კიდე არ გაიგო, მე ძილში, სიზმრებში მოდის და იქ იწყებს ლაპარაკს უფალი. ღმერთი ერთხელ ჩაგიდებს სურვილს. კიდევ ჩაგიდებს სურვილს. და თუ არ გააკეთებ იმის მიხედვით, მე ძილში მოდის და რაღაცების მიხვედრილობაზე მუშაობს, რომ შენთან მიხვედრილობა მოვიდეს. ფილიპელთა 2:13 ის დებს სურვილს და მოქმედებას. მისმენეთ. სურვილი ღმერთისაგან ჩადებული, როგორც დედაფუტკარი როგორც ხსდებს. სკაში.
ასე დებს ღმერთი ჩვენში სურვილს. ჩვენზეა დამოკიდებული როგორ გავავღვევთ ამ სურვილს, რას უზავთ ამ სურვილს, როგორ ავიღებთ ჩვენში და ამ სურვილს დაიბადოს ეს სურვილი. ღმერთმა თუ ჩაგიდო სურვილი, რაიმეს გაკეთების, ყურადღებით იყავით ძალიან. სულიერების მიმართ ჩაგედო სურვილი. შემთხვევით არ ხდება ეს, ღმერთი დებს სურვილსაც წერია და მოქმედებასაც. გიბიძგებს, რომ მე გეუბნება პროცესს, როგორ უნდა განახორციელო ესა თუ ის სურვილი და როდის უნდა განახორციელო. ეს არის მგრძნობიარობა ღმერთის მართლობაზე, რომელთა მერვე თავის მე-14 მუხლი ამბობს, ის ვისაც ღმერთის სული წარმართავს, ღმერთის ძეები არიანო, შვილები კი არ, ძეები. ეს არის სულიერი დონე და სულიერი მდგომარეობა. შენ უკვე ძე ხარ და ძე კიდე უმართავი არ უნდა იყოს. ძე არ შეიძლება იყოს ასეთი ჩაჭედილი, რომ ვერა და ვერ გადაადგილე. კი გაიგო სურვილი, კი მიხვდა ღმერთისგან, მაგრამ ვერ მოძრაობს და განუწმენდელი ჭურჭელი არის. ამას ჭირდება მონანიება განწმენდისთვის, მონანიება ღმერთო მაპატია რომ გავიგე და არ გავაკეთე, სურვილი ჩამედო და არ ვიმოქმედე. მაპატია ღმერთო. მეც როგორ ჩამოვედი რუსთავში? ღმერთი დამელაპარაკა, მოვდიოდი, გამომეცხადა, ბუჩქის ცეცხლი იწოდა, ბუჩქი იწოდა და ასე არ იყო როგორც მოსეს ცხოვრებაში. მე სურვილი ჩამედო ნაზად. სურვილი ჩამედო ერთხელ მითხრა უფალმა. მარტო მე ვიცოდი და სხვა მარავინ. მეორედ ჩამედო კიდე სურვილი და ღვიოდა ეს სურვილი ჩემში, რომ მე წამოვსო სურვილი, ის დებსო თქვენში სურვილსაც და მოქმედებასაც. იგავებში წაღან თამუნა 21 თავი ახსენა, მაგრამ იგავებში ყურადღება მიაქციეთ. 22 თავში მე-9 მუხლში წერია, ვინც რჯულის მოსმენას, ანუ ღმერთის კარნახს, რჯულში ღმერთის ნება გადმოიცემოდა, ვინც რჯულის მოსმენას ყურს არიდებსო, ანუ ღმერთისაგან ჩადებულ სურვილს არ მიაქცევ ყურადღებას, მისი ლოცვაც კი სიბილწეაო მერე. ერთხელ მე ადრეც მოგიხევით იუმორისთვის ბიბლიის სკოლაში ვსწავლობთ. ერთ პიროვნებას არ ქონდა შარვალი. ეს უბრალოდ რაღაც არის ძალიან ცხოვრებისეული. და მე მქონდა სამი შარვალი. ერთი კარგი ლურჯი შარვალი მქონდა, მაშინ გამختარი ბიჭი ვიყავი და კარგად მიხდებოდა ჩემთვის გემრიელად ვიცვავდი. და მითხრა, ეს ერთი შარვალი მაქვს, გავრეცხეო და შეგიძლია შენი მათხოვოდა. მე საერთოდ არ მწმია და არ მიყვარს ხვისითაც, შენ ჩაიცი მოითა შენ ჩემ ესეთი რაღაცები ცხოვრებაში არ მქონია. არ მიყვარს ხვისით ასაცმლის დარება და ეს ცუდი კი არ არის, ბევრი ირგებს ერთი მეორისას და მშვენივრად ართმევენ თავს, მაგრამ მე არ მქონია ასე და რომ მითხრა შარვალი მათხოვე, ჩემთვის ხო იყო რაღაცნაირად, რომ კარგი მეოთხარი ვათხოვე შარვალი. ჩაიცვა იმასაც ძალიან მოუხდა, კარგად, ჩვეულებრივ იყო იქ სასწავლებელში რაღაც მოვიდა მეორე და ერთ წუთით გაუშრა იმას შარვალი და მომცა ეს შარვალი და სურვილი ჩამედო, ღმერთმა ჩამედო, სულ არ მასწავლებს ხო სურვილი რა არის ესეთი არ შიგით გეგონება ვამპირი ზისო და რაღაცებს გიშვებას. სურვილი ჩამედო რომ გამეკეთებინა. ღმერთმა მანიშნებდა ღმერთ მე მინდა რომ მისცე აჩუქო ახლა ეს შარვალი. მე კიდე ისე არ მინდოდა ამ შარვლის გაცემა. იცი რა გავაკეთე? ნიუჟუ დაურტყავ, ხო გაგიგიათ ეს გამონათქვამი. თითქოს ეს სურვილი არც კი ჩაუდია ღმერთ ჩემთვის. და დიდი კალიდორი მქონდა ხოლმე. მე მეხუთე სართულზე ვიყავით ბიჭები და ღამე გამოვდიოდი ხოლმე ყველას რო ეძინა, ჩუმად ლოცულობდი, ყვავილები და რაღაცები იყო, გავდიოდი, ლოცულობ ღმერთო შენს ნებას ვეძებ ჩემ ცხოვრებაში, მინდა რომ შენი ნებით ვიცხოვრო ღმერთ შარვალი. მიტივტივებს ეს აზრები შიგნით, რომ ღმერთმა ჩადო სურვილი და მე ნივიჟს უკეთებ შარვალი. ღმერთო მინდა რომ ყველაფერი ისე გავაკეთო, როგორც შენ გინდა შარვალი. ამოტივტივდება ყელში ბახჩობს. იცით? იმდენ ხარს მოწვალა ამ შარვალმა, სანამ სიამოვნებით არ მივეცი, რომ ამომესუნთქა. სანამ დიდი სიამოვნება არ განვიცადე, რომ ის გამეკეთებინა. იცით?
შევა ჩემ ხორცს არ შეამოვნებდა, მაგრამ ღმერთო რა კი შენ გინდა. რა კი შენ მე არ ვიცი ამ აპარატით ყველაფერი. მე რომ იქიდან ეს დამენახა რომ აქამდე მოვიდოდი, იქ მალევე მივცემდი იმას შაროვალს, მაგრამ ჩვენ არ ვიცით რატო გვეუბნება იმ დროს ღმერთი გააკეთა ეხლა ასე. ამიტომ ვინც ჯულის მოსმენას და ღმერთის ხმის გაგონებას ყურს არიდებს, მისი ლოცვაც კი სიბილწეა, ასე წერია. მე რომ გევარდა ლოცვა ღმერთო, ვითომ ლოცვარიც არის, ვითომ ღმერთის ნება, ვითომ ღმერთის ჭურჭელიც კი არის ახლა. ისეთი ფორმები და სახეები უჭერს, ღმერთმა გითხრა უკვე გითხრა რა უნდა გააკეთო. და როცა იმას არ აკეთებ, შეიძლება ხმა ერთი მივიდა ეკიმო ტელევიზორ მასკდა წავიდა ხელოსანთან და ხელოსას მიუტანა ტელევიზორი. და რა მოვიდა ამ ტელევიზორს ხელოსანი ხელებს მაშინ. რა ვიცი, ლურსმებითო ყურებს ვიწმენდავდიო და უცბად ხმა ჩაუწყდავა. ტურბო ყურის ბარაბნები დაუხრეთია და ეგონა რომ ტელევიზორის ხმა ჩაწყდა. მისმენთ, თუ დაყროვდები ღმერთის ხმის მიმართ, ეს იქნება კატასტროფა. ნუ გაიუბედურებ შენს ყურებს. კარგად ვიცით ჩვენ, რას დებს ღმერთი ჩვენში სურვილს. ბავშვმაც კი იცის, ვინ არის კაკო. ბავშვმაც კი ჩემი ცხოვრები ჩემს ის კარგად იცის ამ ადამიანს. არ ჭირდება იცი იცის რა სიტყვის უფალი. და როცა აკეთებ იმას, რასაც ღმერთი გეუბნება. და აკეთებ ზოგჯერ ღმერთი დაფარვლობასაც გეუბნება. რა დროს უნდა გააკეთო, როგორ და გააკეთე. და თუ ჩააბარე ანგარიში მე ღმერთს ყველაფერი ისე გავაკეთე, როგორც მითხარი. ვისაც ვაბარებთ ანგარიშს ბიბლიაზე, როცა ანგარიშს აბარებ ღმერთს. ამას დიდი სიამოვნება არაფერია. იცი წინასწარ, რომ ის სიტყვები კარგი კეთილო და ერთგულო მონა. მცირედ შეერთგული იყავი. მაშინ შენ მეტინდობა გექნება. ოღონდ არა იმ ქვეყნად, ჯერ ამ ქვეყნად იქნება ეს ასე. ღმერთი კიდევ უფრო დიდი და მნიშვნელოვანი რაღაცებისთვის გვამზადებს. მისმინეთ, ყველაფერი რაც შენს ხელში მოხდება, სულ არ ნიშნავს, რომ ეს საჭმელად უნდა გადააქციო. ეს ან თესლია, ან საჭმელი. და ნუ იქნებით ისეთი ხამები, რომ უცბად ყველაფერი დამავიწყდა, გონება ამერი, აღარ ღმერთი მახსოვს, არც რწმენა, არც ის რომ ღმერთთან აღთქმები მაქვს დადებული. ღმერთო, შენ მითხარე, ეს რისია და ვისია, რისთვის არის. ღმერთი გვაძლევს, თესლს საჭმელად ნიშნავს ჩვენ ცხოვრება უნდა იკურთხოს და მეორე რაღაცასაც გვაძლევს თესლია და უნდა დაითესოს. რომ არ უსმენთ ჩვენ თესვაში და სურვილს რომ დებს ღმერთი რომ გააკეთე ეს ასე და წადი ის ასე გააკეთე და მოიქეც ჩვენ ამით ღმერთს არ მივყვებით და საკუთარ თავს ძალიან ბევრ ამას უშავებთ. ბოლოს 58 თავი მარხვის დღეები არის ახლა მართლმადებლურად. 58 თავი საეცინასწარმეტყველი სახლებში დაიკითხეთ კარგად. ღმერთს ედაობა ისრაელი რატომ მარხულობთ თუ არ გვისმენო? რატომ მარხულობთ? ლერწამივით რო ხრითო ღმერთმა თქვა თავებს და გონიათ რომ ეს არის მარხვა? შენ სისხლ და ხორცს ნუ დაემალებიო ღმერთმა თქვა. ანუ ნივეჟს ნუ დაარტყა როცა ღმერთი ელაპარაკება შენს გულს. თუ შენ სისხლსა და ხორცს დაემალები და საკუთარ თავში იტყუებ თავსას და იმართლებ თავსაც, მაშინ ეს არ არისო ის მარხვა, რომელიც მე ავირჩიე ღმერთმა თქვა. აი მარხვა, რომელიც მე ავირჩიე და მე უხსნის და მე ეუბნება, განთიადივით გამოფწმინდებაო შენი სიმართლე, როცა ისე გააკეთებ, როგორც ღმერთი დებს, სრულს და გიბიც გებს მოქმედებისკენ და მე ეტყვიო, უფალო და გეტყვის აქავარ. რატომ? იმიტომ რომ ზაღანო ახსენე ჭადრაკი. შენ ცუთხარი, აგერ მე უფალო. თუ უფალმა უნდა გითხრას რომ აქავარ, მაშინ შენც უნდა უთხრა აქავარ უფალო. ყველას ვისაც უფალია ცხადებოდა ერთ რაღაც ეუბნა აქავარ უფალო. ისაიეუბნა აქავარ მე გამაგზავნე უფალო. როცა სამუელს უთხრა აქავარ და ჩვენ შემდეგ მსახურებებზე ვილაპარაკებთ, ჭურჭლები ამ სიტყვას ხმარობდნენ. აქავარ უფალო. რა გინდა რომ გააკეთო? ჩემგან გინდა რომ გააკეთო? აი მე ხევალი უფლისა მარიამა თქვა. აი მე აქავარ უფალო. გააკეთე რაც კიდე ვერ გებულობ, მე მამაკაცი არ ვიცი. რა ხდება, რა პროცესია, დედამიწაზე არ გაგონ, აი ხევალი უფლისა. რაღაც გაკეთება გინდა, აჰა მე უფალო.
ამიტომ ღმერთი რომელიც აპირებს დედამიწაზე თავის საქმეების კეთებას ამოსის 3:7 წერია არაფრის ქმნას არ აპირებს უფალ დედამიწაზე სანამ თავის წინასწარმეტყველებს არ გაუცხადებს იმიტომ რომ მათი მეშვეობით და მათთან თანამშრომლობით აკეთებს იმას რასაც აკეთებს ის ამენ წამოდექით ჩემთან ერთად შეგვიძლია ვილოცოთ და უფალს თხოვოთ რა უფალო გამხადე ჭურჭლად გამაცდევინე ღმერთო იმ ბედნიერების და იმ ნეტარების გემო რასაც ქვია შენს ხელში გამოსადეგარი ჭურჭელი ყველა კეთილი საქმისთვის